ჩვენი სამსახურია და მუშაობთ. რომელი სამსახურება დუშეთ? კოორდინატორების. კოორდინატორების და რა საკეთეთ კოორდინატორები დღეს უკვე აქ? როგორ დღეს უკვე როგორ აქ დავიღო ჩვენ და ვართ. ან საარჩევნო უბნის გარეთ, ხო? დიახ, დიახ. და საარჩევნო უბნის გარეთ რა საკეთებს კოორდინატორი დღეს? არაფერი ისეთი, უბრალოდ გვაინტერესებს და დღევარ. ეს პაპა ჩემი მოკვდა და ის რა ქვიან იმებს ვაკეთებ. რას არა? ხო. ამასთან დაკავშირებით მოამურჩიებით. ვერ გიპასუხებთ, ვერ გიპასუხებთ. აბა ის რასია რო გითხარით, რა გაკეთე? არაფერი სი არ არის, ეს ჩემი ახალი. რა არის აბა? მეტი არაფერი. რასია? არაფერი არ არის, მაგრამ მოსულები ხმის მისაცემად. დიახ, გარეთ გახართ, 20 მეტრის დისტანცია არ არის საარჩევნო უბნიდან დაშორებული, ამიტომ გეკითხებით. ხო, შეგწია. არა, ხო, ახ მელოდები და. არა, არა, ზემოთ არიან და არ უნდა წავიყვანოთ და წავიდეთ. ვინდა წავიყვანოთ? მე პატრონე მანქანას მე ხوار მოვქოქა. არა, უკვე დიდი ხანი აქ ვიყავ საერთოდ. დაიდა, გითხრა ტუალეტში ვიყავი და გამოვედი. მე დარწმუნებული ვარ, წინა არჩევნების ძალიან ერთი ხმა არ იყო გაყალბებული. ასე მე არჩევნებს ვესწრები პირველი პრეზიდენტის არჩევნებიდან. ასეთი ნორმალური და კარგად ჩატარებული ორგანიზებული არჩევნები არ მინახავს და კანონიერად. ეულები ხეებზე, ფოთლებზე წერ პოემას. რა გავაკეთო მითხარი, მიდი ახლა და დავითქცი. და დავრეკავ ცხელხაზე და ერთმანეთში გავარჭებ საქმე. მიდი, გინდა. მიდი, მიდი, დარეკე, სადა გინდა. ერთი წამ. გარეთ უნდა გადაიღოთ. უბრალოდ არასტორად იქცევით. არა, მე ვიღებს არ. უკაცრავ ქალბატონო ერთი. ხო, გარეთ გამოდით, გარეთ გამოდით. გასწია, გარეთ გავიდეთ. გამა გადი, გარეთ, არა, და გარეთ. არა, ქალბატონო. აკრაგინა. მე მაქვს უფლება გადაღების. და ხოსნო. აკრაგინა გადაღება, გარე გადი.